მარჯობა, ეთერშია მთავარი 12-ზე. ახალ ამბებს თათია წოწოდავა გაგაცნობთ. Კიდევ ერთი სარჩელი რუსული კანონის წინააღმდეგ. საპარლამენტო ოპოზიცია საკონსტიტუციო სასამართლოს ანტიდასავლური კანონის გაუქმების მოთხოვნით მიმართავს. 32 დეპუტატის ხელმოწერილი დოკუმენტი საკონსტიტუციოში უკვე შევიდა. ოლიგარქის გუნდის ოპონენტები კიდევ ერთხელ ხსნიან, რა ზიანს მოუტანს ჩვენ ქვეყანას კრემლისგან ინსპირირებული კანონის საბოლოო დამოქმედება და მერაბ ტურავას კოლეგია სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილების მიღებისკენ მოუწოდებენ. Opozitsiis ertoblivi mimartva rigit mesame sarchelia rusuli kanonis zina aghmdeg. Sakonstitutsioshi rusuli kanoni ukve gaasachivres sakartvelos prezidentma da arasamtavrobo sektormats. Dia Mamiseishvili mushaobs temaze da akhla is shemoguertdeba pirdapir etershi. რომ მოუწოდებენ ერთია, მაგრამ ოპოზიციას არ შეერა რომ საკონსტიტუციო სასამართლო იქნება გავლენისგან დამოუკიდებელი და იტყვის იმას, რაც იქნება კანონთან შესაბამისობაში. ანუ კიდევ უფრო მეტად რომ გავამარტივოთ, ოპოზიციური სპექტრი ფიქრობს რომ რასაც გადაწყვეტს ქართული ოცნება, იმას დაამოწმებს მათ შორის საკონსტიტუციო სასამართლო, იმიტომ რომ მხოლოდ ფაქტების ჯაჭვს რომ მიუყვეთ, მართლმსაჯულება არის ხელისუფლების მაშველი რგოლი ყველა რეპრესიული გადაწყვეტილებისას. თუმცა ოპოზიცია თანხმდება რომ ეს არის ფორმალური ნაბიჯი და სარჩ ჩელი რომელიც შევიდა კიდევ ერთი მტკიცებულება იქნება იმის თუ როგორი მიკერძოებული მართლმსაჯულებაა საქართველოსში და როგორი რღვევა კონსტიტუცია რომელზეც თვალს ხუჭავს სასამართლო ვინაიდან ხელისუფლება არის ამ დანაშაულის შემოქმედი 38 ოპოზიციონერი საპარლამენტო დეპუტატი აწერს ხელს იმ სარჩელს რომელიც შესულია საკონსტიტუციო სასამართლოში ახლა ისინი ელოდებიან ფორმალურ ვერდიქტს ერთგვარ გადაწყვეტილებას რომელსაც საკონსტიტუციო სასამართლო მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლოს მოქმედებებიდან გამომდინარე, მათ შორის იმპიჩმენტის პროცესთან მიმართებაში პრეზიდენტ ზურაბიშვილთან დაკავშირებით, მოლოდინი მაღალი ვერ გვექნება, რომ საკონსტიტუციო სასამართლო იხემძღვანელებს საქართველოს კონსტიტუციით და არ დაეკვემდებარება ივანიშვილის პოლიტიკურ დაკვეთას, თუმცა ჩვენ ძალიან მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, რომ ოპოზიციის სახელით, საზოგადოების სახელით ჩვენ შევეწინააღმდეგოთ რუსულ კანონს, მათ შორის საკონსტიტუციო ბერკეტების გამოყენებით. ეს კანონი უნდა შეჩერდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება შეულქცევადი ზიანი მიადგეს ამ ქვეყანას. კანონის სრულფასოვან ამოქმედება, სანქციების ამოქმედება იწყება 3 სექტემბრიდან, ამიტომ ვფიქრობთ, რომ იქამდე აუცილებლად უნდა ჩატარდეს სხდომა, რომელზეც შეჩერების საკითხი იქნება განხილული. ივანიშვილის დანაშაულებრივი პოლიციური რეჟიმი მიზანმიმართულად ზარცვავს საქართველოს და ზარცვავს არამხოლოდ პირდაპირი გაგებით, არამედ უმთავრეს გლეჩს ჩვენს ხალხს. ეს არის კონსტიტუციური ფუნდამენტური უფლებები და მათ შორის ახლა ეგზისტენციური საფრთხის წინაშე დადგა ქვეყანა, ყველა ნორმალური მოქალაქე, იმიტომ რომ ევროატლანტიკური ინტეგრაცია დადგა, არა უბრალოდ ეჭქვეშ, არამედ ჩაიჩეხა ეს პროცესი. ჩვენ ახლა მოусმინეთ ოპოზიციის იმ ნაწილს, რომელიც იმყოფება ბათუმში და რომელთაც ფიზიკურად შეიტანეს სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში, თუმცა როგორც მე უკვე გითხარით, ამ დოკუმენტს აქვს 38 ოპოზიციონერი დეპუტატის ხელმოწერა, სადაც საუბარია პირდაპირ იმის შესახებ, რომ კონსტიტუციის 22 და 78 მუხლები ირღვევა და შესაბამისად უნდა გაუქმდეს რუსული კანონი. ასევე ოპოზიციონერების ერთ-ერთი მოთხოვნა არის ის, რომ იქამდე ვიდრე საკონსტიტუციო სასამართლო მათ სარჩელს განიხილავს, შეჩერდეს ამოქმედება რუსული კანონის ამ საკითხის განხილვამდე. როგორც ცნობილია, 3 სექტემბერს უნდა ამოქმედდეს ის კანონი, რომელიც გააჩუმებს და ყველას და ხელისუფლებას მისცემს დამატებით ბერკეტს ყველაზე ზეწოლისთვის. ჩვენ რასაკვირველია, ვესაუბრეთ ოპოზიციის დანარჩენ ნაწილს, რომელიც იმყოფება დედაქალაქში. ისინი ამბობენ, რომ ძალიან მარტივია მათი მოტივაცია მიმართეს საკონსტიტუციო სასამართლოს მხოლოდ და მხოლოდ მხილებისთვის, რაც აწერს ხელს პოლიტიკური მართლმსაჯულება, რომელიც არის ქვეყანაში ქართული ოცნების მართლობის პირობებში. მეორე მხრივ პოლიტიკური სპექტრი კიდევ ერთხელ თანხმდება იმ საფრთხებზე, რომლებიც უკვე არის ქვეყანაში რუსული კანონის გარშემო განვითარებული პროცესების შედეგად და ამოქმედების შემდგომ ოპოზიცია ვარაუდობს, რომ იქნება კიდევ ერთი ტალღა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნდამენტური მიზეზია ოპოზიციის მოტივის, რატომაც სარჩელი დარეგისტრირდა საკონსტიტუციო სასამართლოში, ეს არის ის, რომ რუსული კანონით ქვეყნები ვერ ხვდებიან ევროკავშირში.
მე არ ვარ დიდი წარმოდგენის იმასთან დაკავშირებით, რომ საკუთარ სამართლო დააკმაყოფილებს აღნიშნულ სარჩელს, მაგრამ რუსული კანონი, რა თქმა უნდა, კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში მოდის. მოდის 78 მუხლთან და, რა თქმა უნდა, მოდის წინააღმდეგობაში 22 მუხლთან, რომელიც გულისხმობს გაერთიანების თავისუფლებას. ორივე ეს მუხლი არის ჩვენი ქვეყნის და საქართველოს მოქალაქის, თითოეული საქართველოს მოქალაქის ინტერესი. აქედან გამომდინარე, ახლა ჯერი საკუთარ სამართლოზეა, მათ გადაწყვეტილებაზეა. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ საკუთარ სამართლო არ მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რომ შეაჩეროს ან გააუქმოს ეს კანონი, მაგრამ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ყველა სამართლებრივი გზა. მიუხედავად იმისა, რომ სასამართლო სისტემა სრულიად ქართული ოცნების დაქვემდებარების ქვეშ იმყოფება და პოლიტიკურ საქმეებს და ქართული ოცნება ცდილობს, რომ გავლენა მოახდინოს, ჩვენ აუცილებლად საქართველოს მოსახლეობამ, პრეზიდენტის ინსტიტუტმა, არასამთავრობო სექტორმა და მათ შორის პროდასალურმა ოპოზიციურმა პარტიებმა უნდა გამოვიყენოთ ყველა სამართლებრივი შესაძლებლობა და შანსი, რომ ვამხილოთ ქართული ოცნება და მეორე მხრივ ვიბრძოლოთ რუსული ქმედებების, რუსული რეჟიმის და რუსული კანონის წინააღმდეგ. ეს უკვე რიგით მესამე სარჩელია, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოში შევიდა, იქამდე იგივე გადაწყვეტილება მიიღეს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა და ასევე ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ პრეზიდენტმაც მიმართა საკონსტიტუციო სასამართლოს რუსული კანონის გაუქმებასთან დაკავშირებით. ნახოთ, როგორი იქნება საკონსტიტუციო სამართალი, ვინაიდან მხოლოდ და მხოლოდ მოვლენათა ქრონოლოგიას რომ გავყვეთ, მაშინ როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართავს ხელისუფლება, ძალიან ინტენსიურ რეჟიმში იმართება სხდომები და გადაწყვეტილებებსაც ძალიან მალე ვხედავთ ხოლმე. ოპოზიციისთვის პრინციპულია, რომ გადაწყვეტილება იყოს 3 სექტემბრამდე, თუმცა ამ შემთხვევაში რამდენად სწრაფი აღმოჩნდება სასამართლო, როდესაც საკითხი ეხება ოპოზიციას, პრეზიდენტსა და არასამთავრობო ორგანიზაციების სარჩელს, ამას უახლოეს ხანებში გავიგებთ. მადლობა, დია მამისაიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გელათში ისევ წყალი ჩადის. დამოუკიდებელი სპეციალისტების ინფორმაციით ამჯერად საფრთხეში მე-12 საუკუნის კულტურული ძეგლის საკურთხევლის კონქის მოზაიკა. სიტუაციას უამინდობა და ძლიერი წვიმა ართულებს. სპეციალისტების მოსაზრებით დროებითი გადახურვა ისტორიულ ტაძარს საკმარისად არ იცავს. საპატრიარქო კი გელათის მონასტერში არსებულ ამჟამინდელ მდგომარეობას ასაიდუმლებს. ნინა მაჩაბელმა მოისმინა დამოუკიდებელი ექსპერტების პროგნოზები და ახლა ის გვეტყვის, რა საფრთხის წინაშე შია იუნესკოს მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის და საქართველოს ეროვნული მნიშვნელობის კულტურის ძეგლი. უკიდურესად რთულია ვითარება ამ დროისთვის გელათში, როგორც ცნობილია, 2 ივლისს მოხსნეს გელათის საბჭოს გადაწყვეტილებით ძველი კონსტრუქცია, რომელიც ასე თუ ისე წვიმისგან და უამინდობისგან იცავდა გელათის მონასტერს და იქ არსებულ ფრესკებს, რომელთა უდიდესი ნაწილიც უკვე განადგურებულია. საუბარია 80 ფრესკების 80%-ზე, რომლებიც უკვე ჩამოშლილია კედლებიდან. როგორც სპეციალისტები და უბრალოდ დაინტერესებული ადამიანები განმარტავენ, გუში სადაც ისინი ავიდნენ, დახვდათ ასეთი სურათი, რომ ძველი მოხსნილი კონსტრუქციის შემდეგ 25 დღე მიტოვებული იყო გელათის მონასტერი, ისე რომ არანაირი გადახურვა იქ არ ყოფილა და გუშინ უკვე დახვდათ ასეთი სურათი, რომ გადახურულია მხოლოდ მონასტრის პატარა ნაწილი, არის ხარაჩოებზე შესაბამისი კონსტრუქცია მოწყობილი, რომელიც, როგორც სპეციალისტები განმარტავენ, ვერ იცავს მონასტერს იმისაგან, რომ არ ჩავიდეს შიგნით წვიმა. შესაბამისად, პასუხისმგებლობას იქ არსებულ ვითარებაზე და გამოუწორებელ შედეგებზე, რომელიც შეიძლება რომ დადგეს, პასუხისმგებლობას როგორც ხელისუფლებას, ასევე კულტურის სამინისტროს და გელათის საბჭოს ასახელებენ, რომელთა სანდოობაც როგორც სპეციალისტებისთვის, ასევე დაინტერესებული პირებისთვის კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. გაკეთებულია ტენტი, რომელიც მხოლოდ ნაწილობრივ დააზღვევს წყლისგან, იმიტომ რომ წყლის შედინებისგან, ვიდრე სრულად არ მოეწყობა კონსტრუქცია, დაზღვევა შეუძლებელია ამ ეტაპამდე. 15-მდე დაგეგმილი სამუშაოების დასრულება, როგორც ვიცით, მხოლოდ გუმბათის გარე სამუშაოების. გუმბათის სამუშაოების შესახებ ჩვენ არავარ საქმის გულში, როდის გადაწყდება. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ვითხოვდით 4 წყლის მანძილზე, ყოფილიყო უკეთესი გადახურვა, მაგრამ ასე ფორსირებულად, როცა შეცდომების ფონზე მიდის და ამ შეცდომებს არ აღიარებენ კომიტეტის წევრები, რა თქმა უნდა, მეტი ეჭვიჭდება და გამოსასწორებლად დობის გასაზრდელად, რა თქმა უნდა, მეტი საჯაროობაა საჭირო და ყველა კონკრეტულ საკითხზე პასუხის გაცემა. და კონკრეტული საკითხი არის სწორედ ის, თუ რატომ იქნა მოხსნილი 25 დღის მანძილზე დროებითი გადახურვა და ის ახლაც მოხსნილია საკურთხევლის თავზე, რომლის შიგნით არსებული მოზაიკა არის უმძიმეს მდგომარეობაში. ძალიან დიდი პაუზა აღმოჩნდა ძველ უარგის ხარაჩოსა და ახალ კითხვებით საოცე ხარაჩოს შორის. ფაქტიურად მთელი თვე, რომელიც იყო ძალიან წვიმიანი,
ფაქტიურად გავწირეთ გელათის კომიტეტი, რომელიც ძალიან კარგმა სპეციალისტებმა დატოვეს, მე არ ვიცი, რას ფიქრობს და ვინ დარჩა საერთოდ იქ. ცნობები მოდის წამყვანი რესტავრატორებისგან, იტალიელებისგან, რომ 80% არის უნიკალური მოზაიკის დაზიანებული. ამბობენ, რომ ეს მოზაიკა ხო არ მოხსნათ საერთოდ. მოკლედ, რაღაცა გამოუვალი მდგომარეობაა. ეხლა არის დანგაში ზარი ასატეხი. ყველა უნდა დაფიქრდეს, მამა კირიონიდან დაწყებული, დავით ლორთქიფანიძით დამთავრებული, რომ ეს ფაზა აიცილონ თავიდან. ისინი არიან პასუხისგებლები სახელმწიფოს და საპატრიარქოს მხრიდან და ველოდებით კონკრეტულ ნაბიჯებს, თორე გელაში წყალი ჩადის, არაპროფესიული მიდგომაა და სასტრაფოდ შეცვალონ ეს მიდგომა. საკურთხევლის კონქის მოზაიკა, როგორც ცნობილი ხდება, არის საკმაოდ დაზიანებული, მიუხედავად ახალი კონსტრუქციისა, რომელიც 25 დღის შემდეგ გააკეთეს. როგორც ცნობილი ხდება, ვერ იცავს მონასტრისში და ტერიტორიას და როგორც სპეციალისტები განმარტავენ, მონასტერში მაინც წყალი ჩადის. მადლობა, ნინა მაჩაბელი საუბრობდა მთავარის ეთერში. სამსახურეობრივ გულგრილობას კიდევ ერთი ისტორიული ძეგლი შეეწირა. ბისოს ციხესახლი განადგურებულია. მთავარმა არხმა მოიპოვა ფოტომასალა, სადაც ჩანს, რომ გვიანი შუა საუკუნის არქიტექტურული ძეგლის კედლები სრულად დანგრეულია. ამის მიზეზი კი ჩინოვნიკების დაუდევრობაა. ირკვევა, რომ ამ ადგილას გზების დეპარტამენტს 2 წლის წინ გზა გაყავდა. სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო ბისოს ციხესახლი საფრთხის წინაშე დადგა და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ გზების დეპარტამენტი ამის შესახებ საქმის კურსში ჩააყენა. უწყებამ სააგენტოს ინფორმაცია გაითვალისწინა და ციხის კედლის გამაგრებაზე ტენდერიც გამოაცხადა, თუმცა 2 წლის თავზე აღმოჩნდა, რომ ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას დაკისრებული ვალდებულებები არ შეუსრულებია. დანიკო სისვაძე არკვევს, ვისი პასუხისმგებლობაა ისტორიული ძეგლის განადგურება და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. როგორც ჩანს, სწორედ სამსახურეობრივ გულგრილობას და ჩინოვნიკების არაჯეროვნად განხორციელებულ სამუშაოებს შეეწირა ბისოს ციხე. ჩვენ ვესაუბრეთ ადგილობრივებს და როგორც ირკვევა, თავდაპირველად როდესაც ბისოს ციხის ჩამოშლა დაიწყო, დაუყოვნებლივი იყო სამუშაოები ჩასატარებელი, თუმცა უკვე ახლა იმ ტერიტორიაზე არც ერთი ციხის კედელი აღარ დგას. ფაქტობრივად შესაძლებელია ითქვას, რომ ეს ძეგლი, რომელიც 2010 წელს არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსს ატარებს, 2010 წლიდან არის განადგურებული და სწორედაც სხვადასხვა სამსახურების არაჯეროვნად განხორციელებული საქმის შედეგად განადგურდა. საქმე ეხება წლების წინ დაწყებულ გზის რეაბილიტაციას. 2021 წელს საავტომობილო გზების დეპარტამენტმა ბისოს ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიყვანა გზა, დააზიანა, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი კედელი ამ ისტორიული ძეგლის. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ კი დაუყოვნებლივ რეაგირებისკენ მოეწოდა საავტომობილო გზების დეპარტამენტს, გამოაცხადეს ტენდერი, შეირჩა კონკრეტულად გამარტივებული შესყიდვის გზით, ანუ დაჩქარებული წესით კომპანიაც, ის გახლავთ Georgian Bridge Construction-ი, რომელსაც სამუშაოები უნდა განხორციელებინა სხვადასხვა სახის, მათ შორის გზის გამაგრების, ჯებირის გამაგრების, თუმცა როგორც ირკვევა 2024 წლის თავზე ამ კომპანიას ფაქტობრივად არაფერი ჰქონდა გაკეთებული, რის გამოც მიიღეს გადაწყვეტილება უწყებებმა, რომ ის მხოლოდ შავ სიაში შეეყვანათ, თუმცა ეს ბუნებრივი არ არის საკმარისი, ვინაიდან სწორედ ამ მოქმედებამ შეიწირა ისტორიული მნიშვნელობის ძეგლი. ამბობენ მკვლევარები, რომ ამ ყველაფერში იკვეთება არაერთი დანაშაული, მათ შორის სამოხელეო დანაშაული და აუცილებელია, რომ მსგავსი ფაქტებით გამოძიება დაინტერესდეს. გზის დროს ეს პროექტი არ იყო, როგორც ჩანს, შეთანხმებული ამ კულტურის სამინისტროსა თუ ძეგლთა დასასთან, მე არ ვიცი ზუსტად ეს სტრუქტურები, და მოჭრეს ის მონაკვეთი, მერე იქ ხანია ისეთი, რომ დაიწყო ჩამოშლა, ჩამონგრევა. ფაქტიურად ეს პროექტი აღარ არსებობს უკვე. ის ფარად ჩამოიშალა, რაღაც ნაწილი გზაზე იყო ჩამოშლილი, აკრიბეს, იქვე დააწყეს რაღაც ნაწილი, დანარჩენს იქ ამ ბეტონის კედლის უკან ჩაიყარა და მიაყარეს მიწა და ნელა-ნელა დაიწყო ჩამოშლა. მე მაშინ ის მთელი იმას ვიღებდი, მთელ პროცესს ვიღებდი, ჯე როგორ ერთი მხარე ჩამოიშალა, მერე მეორე, მესამე და ბოლოს მთლიანად ჩამოიშალა, ჩამოინგრა. ბისოს ციხის ჩამოშლა არის ნათელი მაგალითი, როგორ მუშაობს ქართული უცნობის პირობებში სტრუქტურები, ხო? ანუ ერთმა სტრუქტურამ მეორეს წერილი მიწერა, რომ ბისოს ციხესთან არის საშიშროება ფერდის ჩამოშლის. ერთ სტრუქტურას, კონკრეტულად გზების დეპარტამენტს, 3 თვე დაჭირდა იმის გააზრება, რომ ამაზე სიტუაციაზე უნდა გააკეთოს გადაუდებელი აუცილებლობა. გადაუდებელი
გაუცილებელია უცვლელობის შემდეგ, როდესაც ხელშეკრულება გაუფორმდა კონკრეტულ კომპანიას, ერთი და იმ კომპანიას სამთვეში რომ უნდა დაემთავრებინა სამუშაოები, აღმოჩნდა რომ ერთი წლის მერე თურმე ვადაგადაცილებით ასრულებს. ამ საქმეში არ ყველაფერი ერთად არის, კორუფციული ეჭვს არის, გულგრილობაც არის, სამოხელეო დანაშაულად ყველაფერი ერთად აღებული არის. ან თუ კი რამე შეიძლება საჯარო მოხელემ დანაშაული ჩაიდინოს სამსახურში, აი ყველა დანაშაული არის ჩადენილი ბისოს ციხის შემთხვევაში. ვისო ციხის შემთხვევაში, როგორც ჩანს, ყველამ ყველაფერი იცოდა, კონკრეტულად კი იმ სამსახურებმა, რომლებსაც ევალებოდათ ამ ისტორიული ძეგლის შენარჩუნება, თუმცა მხოლოდ და მხოლოდ წერილების მიწერით შემოიფარგლნენ უცხებები, რამაც ბუნებრივია გართულა პროცესები და დღეს უკვე სახეზე მივიღეთ ის, რომ ფაქტობრივად ვისოს ციხე აღარ არსებობს. მადლობა, მთავარი ეთერში ნანიკო სისვაძე საუბრობდა. გურიაში სტიქიის შედეგებს ებრძვიან. გადაუღებელმა წვიმა მოზურგეთის მუნიციპალიტეტში პრობლემები შექმნა. ქალაქის ცენტრალურ ნაწილში დაიტბორა საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები და კომერციული ფართები. სტიქიის შედეგად მიყენებულ ზარალს ითვლიან ოზურგეთის რამდენიმე სოფელშიც. ადგილობრივებს ძლიერი წვიმის შედეგად ელექტროენერგიის მიწოდება შეუწყდათ, სადაც ამ დროისთვის აღდგენითი სამუშაოები უკვე მიმდინარეობს. სუხელი სახარო გაწვიმდა, პირდაპირ შემევიდა წყალი ეზოში, გაიფსო, აი მის სტადიონის წყალია, ყველა წყალია, ყველა ახან ჩვენთან შემოდის ამ წყა ახან ეზოში. გააჟერ მივედი მასთან, ჩვენ გუბერნატორთან, რომ მე დაგვეხმარე, მეთქი მეუცხარი. დახმარებავთ ხოლმე მაშველებს, ჩვენ აი საამოვტუმოთ და საწევიღოთო და მე საწევიღო, აბა მითხარით, ისე ამას გეთხოვთ, ყოველა გაწვიმებაზე ამფერ დღეში ვარ. გაზი გამიფუშტა, რაცხა ორი კაპიკი დავაგროვე, ეგერ მაცივარი წაქცეულია, გაფუშტება რა თქმა უნდა. დენჯენ მივედი დახმარებაზე, კაცი არ მაქცევს ყურადღებას და ვის მიმართო დახმარება არ ვიცი. 9 საათის მერე რო დაიწყო წვიმა, ნახევარ საათში უკვე დატყორა ყველაფერი. მესამე გზობა დაგვემართა უკვე ესეთი რაღაც. მაგრამ არ გვიდანცხოვრებს მესამე გზობა უკვე. და ზარალი საკმაოდ კი. კი, ეხა ცოტა გათვალისწინებული მქონდა თაროებზე, პირველად უფრო მეტი ზარალი უნდა. მაგრამ რეაქცია არავისი არ არის აფერი. მოსახლეობაც წლები შედის პოლკად. ყველაფერი. თუ კი რამე უჯრებში იყო და უჯრებია ეს კაფი წინამხარეს დამტბორათლად. აი მესამე გზობა ახლა. მესამე გზობა იმფერ დღეში ვარ, ნუ იკითხო, არაფერი აღარ ვარგა შიგნი. თუ კი რამე მქონდა სუნელები, გინი აგენი, აბსოლუტურად ყველაფერი გამიფუჭა. ახლა კი რა ხდება ფრონტის ხაზზე? რუსი ოკუპანტები დონეცკის ოლქის რამდენიმე მიმართულებით დაწინაურდნენ. ამის შესახებ ინფორმაციას უკრაინული მედია ავრცელებს. მათი მონაცემებით რუსი სამხედროები ვესელის, კრასნოგოროვსკის, ჟელანისა და ნოვოალექსანდროვკის მახლობლად დაწინაურდნენ. ასევე ცნობილია, რომ გასულ ღამეს უკრაინული თვითმფრინავები თავს დაესხნენ რუსეთის ტერიტორიას, რის შედეგადაც ვორონეჟის ოლქში დაზიანდა კომუნალური ინფრასტრუქტურის ობიექტი, ხოლო ორიოლის რაიონში ელექტროსადგური. ისრაელი ჰეზბოლაზე საპასუხო თავდასხმას ამზადებს. ქვეყნის უსაფრთხოების კაბინეტის წევრებმა პრემიერ-მინისტრსა და თავდაცვის მინისტრს მიანიჭეს უფლებამოსილება მიიღონ გადაწყვეტილება ტერორისტული ორგანიზაცია ჰეზბოლას წინააღმდეგ საპასუხო საშუალებების გამოყენებისა და ვადების შესახებ. გადაწყვეტილება მას შემდეგ იქნა მიღებული, რაც 27 ივლისს ისრაელის მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე სარაკეტო შეტევის შედეგად 12 ადამიანი დაიღუპა. ისრაელმა თავდასხმაში ჰეზბოლა დაადანაშაულა და ცრი პასუხი დაემუქრა, თუმცა ჰეზბოლა სარაკეტო შეტევასთან კავშირს უარყოფს. The Israeli military says it's the deadliest attack on its civilians since October. რეჯეპ ტაიპ ერდოღანი აცხადებს, რომ თურქეთს შეუძლია ისრაელში შევიდეს, რათა პალესტინელებს დაეხმაროს. ერდოღანი მიიჩნევს, რომ თურქეთს ამნაბიჯის გადადგმა ისევე შეუძლია, როგორც ეს ადრე გააკეთა ლიბიასა და ყარაბაღში. თურქეთის პრეზიდენტის ამ განცხადებას ოფიციალური ისრაელი უკვე გამოეხმაურა. სოციალურ ქსელში გაკეთებულ განცხადებაში საგარეო საქმეთა მინისტრმა დაწერა, რომ რეჯეპ ტაიპ ერდოღანი სადამ ჰუსეინის გზას მიყვება. მას უნდა ახსოვდეს, რა მოხდა ერაყში და როგორ დასრულდა ეს ამბავი. წერს ისრაელგაცი. Simultaneously that better candidate to fix them. He won comfortably, enough that he can say this is okay, it's sustainable. So in his business as usual,
on the economy where President Erdogan has embraced unorthodox economic policies. ჩვენ ძლიერები უნდა ვიყოთ, რომ ისრაელმა ვერ შეძლოს პალესტინისთვის მსგავსი რაღაცების გაკეთება. როგორც ყარაბახში, ლიბიაში ჩვენ შეიძლება გავაკეთოთ იგივე მათთან. არ არსებობს მიზეზი, რის გამოც ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ. ჩვენ ძლიერები უნდა ვიყოთ, რომ შეძლოთ ამ ნაბიჯების გადადგმა. თურქეთის რამდენიმე პროვინციაში ტყის ხანძრებს ებრძვიან. ადგილობრივი მედიის ცნობით, ქვეყნის სამხრეთით ხანძარი 20 ჰექტარზეა გავრცელებული. მოსახლეობის ევაკუაცია უკვე განხორციელდა. ხანძართან ბრძოლაში 8 თვითმფრინავი, შოლფრენები და სახანძრო მანქანები მონაწილეობს. სტიქია ანტალიის, იზმირისა და გაზიანთების პროვინციებში მძვინვარებს. Many are terrified. It's about saving their homes and all their possessions, and time is not on their side. We saw one farmer. დამწუთებში თბილისის საქალაქო სასამართლოში საქართველოს მესამე პრეზიდენტის სასამართლო პროცესი იწყება. სხდომაზე 7 ნოემბრის საქმესთან დაკავშირებით იმსჯელებენ პროცესზე პროკურატურის მტკიცებულებების გამოკვლევა და ბრალდების მხარის მოწმეების გამოკითხვა გაგრძელდება. სხდომას დისტანციურად უნდა ჩაერთოს საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. როგორც ახლა თქვენ კადრში ხედავთ, ტექნიკურად ამზადებენ ახლა პროცესს, რომ თავად სააკაშვილი წარს ეს სამართლოს წინაშე და საინტერესოა რა აქვს სათქმელი მესამე პრეზიდენტს როგორც სხდომისთვის, ასევე საქართველოს მოსახლეობისთვის. მოგესალმებით ყველას. დღეს მე მინდა გქონდეს ფუნდამენტური გამოსვლა და ძალიან ხოთ ბოლომდე მომისმენთ. ყველა ჩვენგანი სვავს კითხვას. მეშველება რა მე? დავრჩებით თუ უნდა წავიდეთ ამ ქვეყნიდან ყველა? გააყალბებენ თუ არა არჩევნებს და რა უნდა ვხრათ, როცა გააყალბებ? თქვენ შეეთხელ მეძღავა საშუალება მოგმართოთ საკმაოდ ცუდი გამოსახულებით და არც თუ ისე გამართული ხმით გისოსების მიღმა, მაგრამ ეს ვერ ჩააღჩოს ჩემ ხმას. ივანიშვილი და მისი ამბსონები და პატრონები კვაძალებენ ერთადერთ არჩევანს: ან მონობა, ან ომი. ისინი გობლებია, რომ თუ ჩვენ მონობას არ ავირჩიეთ, საქართველოში იქნება ომი. სინამდვილეში ისინი მათ უნდა მოგვიტანონ მონობა და მოგვიტანონ ომი. ომი მოაქვთ მათ. მათ უკვე გამოუცხადეს ცივი ომი მთელ ცივილიზებულ სამყაროს და მას შემდეგ, რაც ჩვენ დავრჩებით ბოლო მოკავშირის გარეშე, რუსეთი გადაქვს სასვლელს და აგუჩაღებს ომს თითოეულ ადამიანს, თითოეულ ქართველს, განადგურებს საქართველოს. ივანიშვილი გთავაზობს ან მშვიდობა, ან ომი, და სინამდვილეში ომს ან მშვიდობა, ან ომი, ან მონობა, ან ომი, და სინამდვილეში ჩვენ ვირჩევთ მშვიდობას და ჩვენ ვირჩევთ თავისუფლებას, არა მონობას. მე მინდა, რატომ არის ახლა ეს განუწყვეტი მომენტი? როდესაც ერთმა გამოჩენილ ევროპელ მოღვაწეს დაურეკე აქ წამგუშლის წინ და უთხარი, რომ საქართველოში ბრუნდებოდი, მან რომელ ის იყო ნაყოფი ჩემს საჩქვა, რომ გადასარევეთ ხარ მოწყობილი, პატივისცემ არ გაკლია, კომფორტი არ გაკლია, რამდენად სრული გადაწყვეტილება საქართველოში წასულ. მე უთხარი, სხვა გამოსავალი აღარ მაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ამ ქვეყანას ვკარგავთ. მე გამჭირდა მრავალი წელი, რომ მისულიყავი ამ დასკვნამდე, რომ საქართველოს დამდგმელად კარგავთ. მეც ვერ მივხვდი ეგრევე. მითუმეტეს ძალიან ბევრი ჩვენ საზოგადოებაში და დღეს ყველა ხვდება, რომ
ვისაც აზრულება შეუძლია, ვისაც თვალები აქვს, ვისაც გული უსაგულეშია, ყველას ხვდება, რომ ჩვენ ქვეყანას ვკარგავთ. ამიტომ მე ჩამოვიდი 2021-ში, ძალიან სწორად თქვა ამასიათ ერთ-ერთმა კულტურის მოღვაწემ, რომელიც გადაწყვიტა, რომ საარჩევნო გუშაგი იყოს, რომ ეს არის პირველი არჩევნები, როცა ყველა ყველაფერს მიხვედრილია და ბოლო არჩევნები, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ქვეყანაში სიტუაცია შევცვალოთ. მათ არჩევნები არ წაგებული და მე თქვენ გეტყვით რა. ამასიათ ერთ დიდ კურორტზე, ქართულ კურორტზე იყვნენ ალისა და სოფოს დედა ქეთი, ჩასტენ ტაქსში და ტაქსისტი ეუბნება, აი ეს მიშას გაკეთებული, ეს მიშას გაკეთებული, ეს მიშას გაკეთებული და მიშას არაფერი აქა რა აქვს პირად საკუთრებაში. და ეს ყველაფერი ეხა მიითვისეს ამ და ამ მთავრობის წევრებმა და თვითონ ივანიშვილ. მესტიაში, მესტია გამახსენდა, ამასია დაღუყურების სურათებს. მესტიაში ყველაფერი რაც გაკეთდა ჩემს მიერ. იმის შემდეგ თითი დაუდი არავის და რეგისტრი სასტუმროს ორი თვე ვერ მოასწარ მესტიის ცენტრში და ხე კარკასი დგას. თეთრულ დისკურს ვერ მოასწარ, ამიტომ იმაზე კი არ მინდა ლაპარაკი რა გავაკეთე. იმაზე მინდა ლაპარაკი რა რისი გაკეთება ვერ მოასწარ. იმიტომ ეს არის ყველა ტრაგიკული ისტორია, მათ შორის სვანეთის გვირაბის მაგალითად. არავ ლაპარაკობ ლაზიკის სპორტზე და ყველა სხვაზე. ჩობას უბრალოდ სხვა ფასეულობები, ჩემი ფასეულობა არის აღშენებლობა, მათ ფასეულობა გრევა. აი ეს არის ბაგრატი, რომელიც მეაღვაჩინე და ეს არის თელაკი, რომელიც მათ დაანგრიეს. აი ეს არის თელაკის დაზიანებული ფრესკები. ეს არის ანაკლია, რომელიც მე ვაშენებდი შედე გლაზიკის სპორტს და ეს არის ის სიტუაცია, რაც არის შექმნილი, იქ არის ჩაობები, იქ არის უბედურება. სოფა ამერიკული ტექნოლოგიური უნივერსიტეტი ბათუმში, რომელიც თან გავაკეთეთ. და ეს არის მათ მიერ მოშენებული ლოჯი კაზინოს სახით. მათი ფასეულობა, ჩემ გასოთ რა ძეგლები ჩავდი. ჩვენი ძეგლები იყო 9 აპრილის ძეგლი, რომელიც დავდით აღმართეთ პარლამენტთან. ჩვენი ძეგლი იყო, გმირთა მოედანზე. სტელა გმირთა აღმართული, გმირთა კედელი და ამათი ძეგლი იყო აგერ ვაზაგაბლის მიო ბანდიტის სარგმული ძეგლი. ჩვენც მინდა გიორგი და გმირების ძეგლი ამათი ვაზაგაშვილის. ჩვენი გმირები არიან, ჩვენი გმირი არის გიორგი ანტუხელიძე. გიორგი ანტუხელიძე, რომელიც იმამ კუმარიოვაში ხად ოკუპაციის როლს ამათ უნდათ რომ საქართველოს ყავდეთ. ამათი გმირები არიან წულუკიანი, მდინარაძე და ვაზაგაშვილი. გიორგი ანტუხელიძე გაჩვენა, რომ თავგანწირვას ყოველთვის აკაზრი და მაშინ ქართული სახელმწიფო გადარჩა. მე დიდი თაყვანსცემ ამ გმირ ქართველ ვაჟკაცს. ახლა დავუბრუნდეთ იმას, რა მოხდა არჩევნებში. კარგად მომიწმინეთ. არჩევნები, რა თქმა უნდა, მათ წაგებული აქვთ, მაგრამ მათ გეგმა იმისა, რასაც გააკეთებენ, ეს ყველაფერი მოხდა უკვე გუშინ ვენესუელაში. ვენესუელაში ზუსტად ასევე არის ფულით გაქსუებული, რომელიც გარანტირებულია განჩე სამყაროს და შეკრულია რუსეთთან, რომელსაც ეწინება საკუთარი ხალხი. ვენესუელაში მათ წააგეს არჩევნები 70-80 წლებში და იქაც არის ელექტრონული განჩისხრის სისტემა, ძლიერად გააყალბეს, ძლიერად აკონტროლებს საბჭოთა კომისია, ძლიერად აკონტროლებს სასამართლო სისტემა, ძლიერად აკონტროლებს პოლიციას და ოპოზიცია, რომელიც 70-80 წლებში ატოვეს ჩრალს ჯერჯერობით. მაგრამ იქ ხალხი ამას არ შეეკუება და აქაც ივანიშვილმა გაწმინდა ყველაფერი საარჩევნო კომისიაში, ტრიად ხელში იდო როგორც საარჩევნო სისტემა, გამრავლა როკოკოპები, ვენესუელა მოალი უთხრა უცხოეთში საარჩევნო პუნქტების გახსნაზე, იმიტომ რომ ქვეყნიდან გაყარეს ხლების თითქმის ნახევარი ჩავა სისტემა და იქაც არის წარმოუდგენელი ფასების და როგორც ჩვენთან, ჩვენთანაც უკვე გამოაცხადეს, რომ დამატებით საარჩევნო უბნებს არ გახსნიან და უფრო მეტი რუსეთს ელაპარაკებიან, ეხლა რუსეთში გახსნა საარჩევნო პუნქტები, გასაგებია ზუსტად ასევე შევანაძე აღალბებდა რუსეთს მეშვეობით და მათ უნდათ ისევ როგორც ფასში მოხდა გუშინ შეიყვანონ თელი ხალხი გაში. ოღონდ მინდა უთხრა ივანიშვილს,
რომის ბუთკაში ქართველი ხალხი აღარ ეტევა. ძალიან ბევრია უკვე უკმაყოფილო და ასე მოსული. და ამას ის ბუთკაში ვერ შეეკავა. ჩვენ ვემზადებთ არ რევოლუციისთვის. ჩვენ უნდა მოემზადოთ ყველანი აქტივები მისთვის, არჩევნებზე დაკავებისთვის, ხმებისთვის, ბრძოლისთვის და მას შემდეგ რაც ესენი გამოაცხადებენ გაყალბებულ შედეგებს და ისინი გამოაცხადებენ გაყალბებულ შედეგებს, ჩვენ უნდა მოემზადოთ ყველანი ერთად, ასობით ათასი ქუჩაში დგომისთვის, დღეების, კვირეების, თვეების, მაგრამ სანამ არ ვაიქცევთ ქართველი ერის არჩევნები. ბოლოს ვიყავთ მათ, მათ ხავთ 2500, 3000 რომოყოფი, მათ ხავთ რამდენიმე ასეული ბანდიტი, შეიძლება 1-2000-იც. და მათ ხავთ ეს ხედა. ჩვენსა და ჩვენ გამარჯვებას შორის ვერ დადგება რამდენიმე ათასი რომოყოფი, ჩვენ მილიონები ვართ. და ჩვენ უნდა ვიყოთ მზად საპუტარი თავის დაცვისთვის და ჩვენ უნდა ვიყოთ მზად იმისათვის, რომ გამარჯობა ვიზეინი, მაგრამ გამარჯობა მოიპოვა მხოლოდ ზოლით, სხვა გამოსვლით ჩვენ არ გვექნება. დაკვირდით მათ თუ როგორ შეშკებული არიან და აქეთ გვაშინებენ. ამას ისაც თქვეს, რომ ყველგან გახტებიან და ერთამას მოგვიწყობენ. ოღონდ აკეშია ძალაუფლების დაკარგვის და ფულის დაკარგვის. ჩვენს გვეშინია. ჩვენ ჩვენი ქვეყნის დაკარგვის და ჩვენი ახლობლების დაკარგვის, რომელიც მიდია ლუჩხოეთში. ჩვენ გულშინია ხვალინდელი დღის, ჩვენი შიში. მათ შიშს დაამარცხებს, იმიტომ რომ ჩვენი შიში ჩვენ კი არ გურჩავს, არამედ გვიბიძგებს ზოლისაკენ, გვიბიძგებს ხელისგანძლებისკენ, გვიბიძგებს იმისკენ, რომ ქართველები არასდროს არ შეეგუებიან მონობას. ოლიგარს ძალიან ეშინია და აკვირდით როგორ შეიძლება გამთხალი თვალები აქვს მას და მის ჯგუფს. მათ გეგმა დაწყობილი აქვთ, ჩვენ ეს გეგმა ვიცი, ყველაფერი იცის. ახალ თავარია რომ ვიმოქმედოთ. ავიზოზე საყვედურო სათანადოდ ვერ შეოფასე ივანიშვილის სამ მომდინარე საფრთხე და ეს მართლაც ასეა. და ისიც ატო ვერ შეოფასე, იმიტომ რომ ვერც წარმომედგინა, რომ ართო შეიძლება ასე ეზიქებოდეს საკუთარი ქვეყანა და ასე აღარაკადებდეს საკუთარ ხალხს. და თუ ეს ასე არ არის, და თუ ის მართლაც ესე დაუნდობელი და სასეგიანი მის ხალხის წინაშე, მაშინ მოემზადოს ხელისუფლების შედობიანად გადაბარებათ, როგორც მე თავისუფლებზე მოახდინე ხელისუფლების შედობიანად გადაბარება. მაგრამ ახლა მინდა უთხრა და კარგად მომისმინოს ივანიშვილმა მისმა აბსოლუტურმა. ჩვენ არ სხვა შედეგს არ მივიღებთ და არ დავკავებით გარდა ქართველი ხალხის სრული გამარჯვების. ყველა სხვა არჩევანი არის გამორიცხული. ქართველი ხალხი იმარჯვებს, ხესავით და ყველაზე გამოკითხულობით და გამოკითხვასაჭიროა შეგრძნებებით და ასე შემდეგ და თქვენ ამზადებით გაყალბებისთვის, თქვენ ამზადებით ძალადობისთვის, თქვენ ამზადებით ხალხზე თავასხმისთვის. გავიცავთ ჩვენ ხალხს, ჩვენ მშვიდობიანად ვიდგებით ბოლომდე და ჩვენ არ წამოგაპარიებთ არჩევნებს. ჩვენ ვიქრებით მანამ, თქვენ არაღიარებთ თქვენ დამარცხებას. აცეთი სხვა შედეგი ამარჩევნებზე არ მიიღება გარდა ქართველი ხალხის სრული გამარჯვებისა. საქართველოს უპირობესაც გეტყვი, ხელისუფლება უყურებს, აი ხება საქართველოს, საქართველოს პატისება ხელისუფლებაში ჩვენ ვიყავით სოფლიოს ნომერ პირველი რეფორმატორი, სოფლიოს ნომერ პირველი რეფორმატორი, სოფლიოში პირველი მებრძოლი კორუფციასთან. ეხლა ძნელია ამათ ამას სერიოზულად საუბარი, მაგრამ ჩვენ ვიყავით სოფლიოს პირველი პეტროლი კორუფციასთან, რატაც საუბრობდა ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია, დონალდ ტრამპი საუბრობდა, ვიდეოები ცელდება სოციალურ სერვერში. საქართველოს პატივისცემა მთელ მსოფლიოში და ჩვენ აქ გვატეპობით, ჩვენ მოედენზე ჯორჯ სარკოზი პირველად საქართველოში თავისუფლების მოედანზე თქვა, რომ საქართველო გახდება ევროპისტელი. ჩვენ კი არ გიქოს, მაგრამ ეს იყო პირველი და ბოლო შემთხვევაში დიდი ევროპელი სახელმწიფოს ლიდერმა იმ წლებში თქვა, რომ ჩვენ გავხდებით საქართველოს წევრი. და ეს უნდათ რომ დავარქვა, მათ გამოუცხადეს ომი ჩვენ უკავშირდება, იმიტომ როგორც კი ერთხმოლ დავარგავთ ბოლო მოკავშირის ინტერესი იმ წუთშიო ჩავახამულებს ჩვენი მტერი. მაგრამ ახლა ხელისუფლება გვაწევს ჩანს. წინა თორმეტი იყო გაშვებული შანსი საქართველოს, ახლა გვაძლევენ კიდევ ბოლოს შანსს.
თელის სოფლიო კომპანია მიქრები თუ არა ბრძოლის კვალერები თუ მიქრები ჯაპანები დაუხეთ თავს თუ ვიბრძოლებთ ვიქრებით ბელარუსები თუ ვიქრებით ქართველები რომელიც იძიან თავისი თავისი თავისუფლების მხოლოდ ვიქრებით ვენესუელელები რომელიც ბოლო მრავალი წელი ვეკავ თავის თუ ვიქრებით ქართველები ჩვენ არ უნდა აკალკალდეს ხელი ჩვენ არ უნდა შეგვიშინდეს რამდენიმე ათასი ბანდიტის ამაც პროპაგანდა ქარას ამუშავებულია ყველა დაკმუდებულია ევროპის დროშებს აფრიანები როგორც ზუსტად შევარლაძე ასალაბაშში აცხადებდა ხვანდაშვილის მინდა მოგივოცოთ ამ ივანიშვილმაც გასოთ მისაც გასოთ ასალაბაშში წუიძახოდა რომ მას მისი მოყვი რაც უნდა ივანიშვილი ბოლომდე დაეწია ერთი ამე განაცხადა ასალაბაშში ხოლმე და ესეც უკვე რომ მისი მოყვი რაცა სულს მაგრამ ასალაბაშში გამო ევროპის ბათუმის ცენტრში მაშ ასე თქვენ უსმენდით მიხეილ სააკაშვილის მიმართვა სასამართლო პროცესზე მესამე პრეზიდენტმა ისაუბრა ვიდნა ივანიშვილის გეგმებზე არჩევნებთან დაკავშირებით რომ ოლიგარქი ემზადება ძალაუფლების ნებისმიერ ფასად შენარჩუნებისთვის თუმცა მიხეილ სააკაშვილი მოუწოდებს ქართულ საზოგადოებას რომ მივიდნენ არჩევნებზე დააფიქსირონ საკუთარი ხმა და ნებისმიერ ფასად დაიცვან საკუთარი არჩევანი ასეთი იყო მიხეილ სააკაშვილის მიმართვა პროცესზე და ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის მთავარი ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით.